საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2624 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 208 783 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 24 000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2624-ად. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. მაშასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 14. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი გათამაშება. ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 21. 14 და 21, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში, ხო, ოქროს ბურთი გამოჩნდა. ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული და ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის ოქროს ბურთი და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი მოეგოთ ჯეკპოტი 208 000 ლარზე მეტი. მაშასე მეოთხე ბურთი არის საკმაოდ იღბლიანი ციფრი 7. გადავიმეორებ 14, 21, ოქროს ბურთი, 7, მეხუთე ბურთის ჯერია და ეს არის 17. საოცარი კომბინაცია გვაქვს 14, 21, ოქროს ბურთი, 7 და 17. ბოლო ბურთის ჯერია, ვნახოთ როგორ დავასრულებთ დღევანდელ კომბინაციას და მაშასე ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 2. და ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ბურთი არის 14, შემდეგ 21, 7, 17, 2 და ოქროს ბურთი, რომელიც ესე ძალიან ამშვენებს და ალამაზებს დღევანდელ კომბინაციას და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ ხდებით უმაღლესი საპრიზო კატეგორიის მოგებული. შეგიძლიათ მოიგოთ 208 783 ლარი და ამ თანხის მფლობელი შეგიძლიათ გახდეთ მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.ge, მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და გახდეთ ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი 2624 გათამაშება ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 726, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენ მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5:35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.